მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება აი ეს ტარო. ასე თემაზე. თვის ბოლომდე. როგორ ხედავთ თქვენ? რეები მოხდება ამ დღეებში, თვის ბოლომდე რა გადაწყდება, რა საქმე გადაწყდება, როგორ გადაწყდება თქვენი იმედიანობა? როგორ იმოქმედებს ეს ყველაფერი თქვენზე, თქვენს წარმატებაზე, თქვენს მომავალზე და ასე შემდეგ. ვნახოთ აბა როგორ გამოჩნდება თქვენი თვის ბოლომდე დღეები. და შევხედოთ ერთი. თვის ბოლომდე დღეები როგორ გამოჩნდება. აი ესე. ესე იგი. ეს არის საჯარო გაშლა და შეთ ვიდეოს ბოლომდე, ვისაც გაინტერესებს ეს კონკრეტული რაღაცა საკითხები, თვის ბოლომდე როგორ განვითარდება მოვლენები. და ვნახოთ აბა რამდენად გამარჯვებული გამოხვალთ, რამდენად ძნელი იქნება აი ამ პრობლემების მოგვარება და ასე და ასე შემდეგ. ვნახოთ. თქვენ როგორ ჩანხართ ახლა? ქალბატონებისთვის პასუხი. ქალბატონებო, თქვენ ვინც ელოდებით რაღაც ცვლილებებს კონკრეტულ პიროვნებასთან დაკავშირებით სხვათაშორის. კონკრეტულ პიროვნებასთან ელოდებით რაღაცა პროცესების განვითარებას, ცვლილებებს და ერთი სული გაქვთ, როდის გავა აი ეს რაღაცა პერიოდი. შეიძლება შეხვედრას აპირებს თქვენთან, შეიძლება ნაბიჯის გადმოსვლას, რაღაცა ცვლილებების პერიოდი ახლოვდება. შეიძლება ეს უკავშირდებოდეს ურთიერთობას, იმიტომ აქ ამოვიდა კვერთხების მეფე. აი ესე. თქვენი მონატრება ჩანს, თქვენი სევდა ჩანს, თქვენი დარდი ჩანს აი ამ პიროვნებაზე. აბა შემდეგ ვნახოთ ერთი. თვის ბოლოს როგორ ხედავთ? რა ცვლილებები იქნება თვის ბოლოსთვის, უკვე სახეზე. აი აქ ჩანხართ ისეთ მოლოდინის რეჟიმში, თვის ბოლოსთვის კიდევ მოლოდინში იქნებით. თვის ბოლოსთვის რაღაცა ცვლილებები არ არის, ეს უფრო გადადის უკვე შემდეგ თვეში. აბა ვნახოთ შემდეგ თვეში როგორ ჩანხართ კონკრეტულ პიროვნებასთან დაკავშირებით. კონკრეტულ პიროვნებასთან დაკავშირებით შემდეგ თვეში ჩანს შეხვედრა. აი ესე, მიზნის მიღწევა, ჩანაფიქრის ასრულება. ეს არგანი არის ინფორმაცია ჯვრისერაზე, ქორწილზე, დაოჯახებაზე, ერთად ყოფნაზე, დიდ სიყვარულზე და ასე შემდეგ. მაგრამ უფრო ზედაპირული, იცით, უფრო ზედაპირული გრძნობებია, ვიდრე რაღაცა სიღრმისეული. ამიტომ, სანამ ნაბიჯს გადადგავდეთ, სანამ სერიოზულად დაფიქრდებოდეთ, მანამდე აწონდაწონეთ, ვინ არის, რა არის, რა უნდა თქვენთან, ან რატო ფიქრობთ თქვენ, გესმით? აი, ვნახოთ აბა ეხლა, ეხლა ამ ეტაპზე თქვენი ფიქრები ჩანს, თქვენი დარდი ჩანს ამ პიროვნებაზე. როგორც ვფიქრობ, ეს არის დაპაუზებული ურთიერთობა და ვნახოთ აბა ერთი. ეს პიროვნება თქვენზე აპრაქტიკებს მაგიას. Ну, თავისებურად. შეიძლება აი ესე ჯადოს არ აკეთებდეს და რაღაცა მაგიას, მაგრამ თავისი ფიქრებით ზემოქმედებს თქვენზე. ჩვენ ხომ ყველანი ერთ ინფორმაციულ ველში ვიმყოფებით. ამ ადამიანს შესწევს ამისი უნარი, რომ თქვენ შეგაყვაროთ თავი, ფიქრობდეთ მასზე სულ დღე და ღამე, რასაც აკეთებთ საქმიანობას, სულ მასზე გეფიქრებათ. ეს შეუძლია ამ პიროვნებას. როგორ და თვითონ რომ ფიქრობს თქვენზე, თქვენც გეფიქრებათ მასზე. ხო გესმით? აი ასეთნაირად.
პიროვნება, რომელიც როგორც შოუმდგარი, აი ესე ჩანს, ამ პიროვნებისთვის პრიორიტეტი არის უფრო ფინანსები, მატერიალური კეთილდღეობა. თქვენ რომ ძლიერი ყოფილიყავით ფინანსურად, ასე არ გაგაწვალებდათ ეს ადამიანი. ასე ვთქვათ, თქვენს გვერდით იქნებოდა, მაგრამ ეხლა გაგვირდებათ. გაგვირდებათ, აბა რამის საინტერესო ხომ არ ჩანს თქვენკენ. რაღაცას აპირებთ. თქვენ რაღაცას აპირებთ ახალ სამსახურს. აბა ვნახოთ. ახალ სამსახურს, აბა ვნახოთ ერთი როგორ ჩანხართ თქვენ ფინანსურად. ფინანსურად, კი ბატონო. თქვენ ყოჩაღი ხართ. მასთან შედარებით თქვენ ყოჩაღი ხართ. აქტივობაში ხართ, მუშაობთ, ფულს გამოიმუშავებთ. ამ ადამიანს აინტერესებს კეთილდღეობა. სული მის მცდელობაში, რომ ვიღაცას მიეტმასნოს და ასეთნაირად თავი გაიტანოს. ერთდროულად ეს ადამიანი ცხოვრებასაც გაიუმჯობესებს და თქვენი სახით ქალიც ეყოლება. აი ესეთი პიროვნება. ვნახოთ მისი გრძნობები თქვენს მიმართ, ვნახოთ. მისი გრძნობები თქვენს მიმართ, ვნახოთ, აბა ერთი. მისი გრძნობები. ну, ай ესეთი ტიპაჟი ჩანს ადამიანი, რომელიც არ არის არი თავის გრძნობებში. ეს არის უფრო ზედაპირული გრძნობები და მინდა გითხრათ, რომ ეს არის ემოციური არგანი. შეიძლება ეს პიროვნება იყოს დამოკიდებული მოსაწევზე, სასმელზე. ну, ის როგორი არასტაბილური გრძნობა აქვს, იცით? შეიძლება ერთ წუთში ძალიან ისეთი ცივი მოგეჩვენოთ, მაგრამ მეორე დღეს ძალიან გზნებარე. ეს არის დამოკიდებული იმაზე, თუ ჯერერთი როგორ ხასიათზეა და მის ცვალებად ხასიათს რაღაცა ცვლის. შეიძლება მოსაწევი, შეიძლება სასმელი, რაღაცა ფსიქოტროპული. რაღაცა ცვლის მის ხასიათს. აბა ვნახოთ ერთი ამ პიროვნების სერიოზული ნაბიჯები თქვენთან მიმართებაში. არა, ჩემო კარგო, მე არ ვიცი ხა, თქვენ ვერ ხედავთ. ვერ ხედავთ თქვენ. ეს არის საჯარო გაშლა. ვიღაცის ინფორმაციას მაწვდის ტარო, Wi-Fi-ის პრინციპით დაიჭირა ვიღაცის ინფორმაცია და მე კიდევ ვკითხულობ ამ ინფორმაციას. ეს პიროვნება ჩანს როგორც შეუმდგარი ადამიანი და ისევ და ისევ თასების პაჟი. თასების პაჟი, რომელიც რომელიც გთავაზობთ, ფლირტს გთავაზობთ. აი რაღაცნაირად, აი ესე, გაყვარებთ თავს. აბა შევხედოთ ერთი რამდენად გაუვა თქვენთან აი ეს ხრიკი. იმიტომ რომ თქვენთან უნდა აწყობს თქვენთან ურთიერთობა, რაც არ უნდა საწყენი იყოს, ეს მაინც უნდა გითხრათ. თქვენთან აწყობს ეს ურთიერთობა ამ პიროვნებას და ვნახოთ აბა. ოთხიანის თასები. თქვენ ძალიან ყოჩაღი ხართ მასთან შედარებით. თქვენ რაღაცა პრობლემები გაქვთ გონი, ხო? ეს პრობლემები უკან დაიხევს. ნუ ნერვიულობთ ამაზე. და კიდევ გამოჩნდა თქვენი გრძნობებიც ამ პიროვნებასთან დაკავშირებით. აი, ჩახართ მონეტების დედოფალი, რომელიც ასე ვთქვათ, მუშაობთ, ძალიან ჭკვიანი ხარ დიპლომატი, ძალიან სერიოზული. კარგად გამოგდით ეს საქმე, ფინანსური კეთილდღეობა გაქვთ და სასურველი ხართ, იცით, თქვენი პარტნიორისთვის სასურველი ქალბატონი ხართ. და რაც შეეხება გრძნობებს, ამ გრძნობებთან დაკავშირებით ცოტა გულდაწყვეტილიც ხართ, იმიტომ რომ წარსულში არ გაგიმართლათ თქვენ პირად საკითხებში და აი ეს ვარიანტი კი ვინც ჩანს, თქვენ ამ ვარიანტთან ძალიან სიფრთხილეს იჩენთ. ეხლა მე რაც გითხარით, ეს თქვენ უკვე გააზრებულიც გქონდათ მანამდე. უბრალოდ აი ეხლა რომ მისმენთ, შეიძლება თქვათ, რომ ვაიმე როგორ დაემთხვა ჩემს ნააზრებს. ვნახოთ აბა თქვენი ერთად ყოფნა თუ მოიაზრება. თქვენი ერთად ყოფნა. მესამე პიროვნება რომ არის არაუშავს, ჩართული მესამე პიროვნება. სამკუთხედი გამოჩნდა. მესამე პიროვნება და სხვათაშორის ჩანს თქვენს მხარეს დიდი სიხარული, არ ვიცი რა.
ოთხიანის მონეტები რა კარგია რომ ესეთი სერიოზული და უჩქარებელი ხართ თქვენ გიმართლებთ რაც მართალია მართალია ფინანსურად მატერიალურად კინა აი ნახეთ აი სულ მონეტებში ამოდიხართ აი როგორც მონეტების დედოფალი ისე ჩანხართ თქვენ არ გჭირდებათ არავინ იცით თქვენ იმდენად ძლიერი ხართ თქვენ თვითონ მამაკაცი როგორც ასეთი თქვენთვის მხოლოდ პრობლემების მომტანია იცით ეს პრობლემების მომტანი რომ არის აბა ნახოთ მომავალში თქვენი მომავალი მაინტერესებს თქვენი დაოჯახების თემა თქვენი დაოჯახების თემა პერსპექტივაში ნახოთ ნახეთ როგორ ამოხვედით კვერთხების დედოფალი და მამაკაცი თქვენზე შეყვარებული სვათაშორის აი ეს მამაკაცი კი მომწონს სათქვენოდ რატომ იცით ეს სულიერად უფრო მაღალ დონეზე იმყოფება და არ არის აი ამნაირი შეუმდგარი სად არის ის აი ეს რო გამოჩნდა ასეთი არ არის ეს პიროვნება არ მოგატყუებთ თქვენ ფიქრობს მე პატივს ვცემ ადამიანს რომელიც ფიქრობს აი ეს არის ის ადამიანი რომელიც ფიქრობს აზროვნებს საკუთარი თავი შეიცნო ბევრ ამის მიხვდა ამ შეცდომებს აღარ დაუშვებს ეს არის ის პიროვნება რომელიც მომავალში ჩანს თქვენთვის აბა ვნახოთ როგორი ნაბიჯები ჩანს მის იმ ხრიდან თქვენკენ ვნახოთ მისი ნაბიჯები ვნახოთ ერთი მისი ნაბიჯები საკურთხეველი ამოვიდა საინტერესოა ხო აი საკურთხეველი და კიდევ ერთი არკა ერთი ორი არკანიც ამოვიღოთ კიდევ ნამდვილად დავადასტურო ეს ინფორმაცია პერსპექტივა ფორტუნა ეს ადამიანი არის თქვენი ბედი პერსპექტივა ეს არის ბედნიერების პერსპექტივა გაქვთ თქვენ. რვიანის კვერცხები ამოვიდა. ნახეთ, მართალია ხა დღეს და ხვალ არა, მაგრამ აი ეს მიზნის მიღწევა ჩანს. სავარაუდოდ, აი ეს ნაცნობობა განვითარდება იმ დონეზე, რომ საკურთხეველი ჩანს, სამყაროში წევნაც ჩანს, ფორტუნა, როგორც ფორტუნა ისია აი ეს ადამიანი, ნახეთ. აი ეს ადამიანი, როგორც ფორტუნა, როგორც ბედი, თქვენი ბედი. აი თქვენი ბედი, თქვენს გვერდით დგას. აი, ნახეთ, თქვენს გვერდით. და აგრეთვე საკურთხეველი. აი, დაოჯახების თემა. შედგა პროგრამა. აი ესე, შედგა პროგრამა თქვენთვის სამომავლოდ. წარსულში და აწმყოში რა ურთიერთობაზედაც გაქვთ საუბარი და ფიქრი ის არ გამოვა მაგრამ სამომავლოდ აი ეს პიროვნება ამ პიროვნებასთან კი გამოდის თქვენი დაოჯახება და ეს პიროვნება არის თქვენი ბედი თქვენ შეიცნობთ ამ პიროვნებას ეს იქნება სერიოზული ცოტა სევდიანი ფიქრიანი ადამიანი და სერიოზულ ნაბიჯებს გადმოდგავს თქვენკენ ძალიან დააგაფასებთ შეუყვარდებით და პატივის მცემელი იქნება პირველ რიგში. თქვენი პატივის მცემელი, როგორც ქალის, როგორც როგორ გითხრათ, როგორც მეორე ნახევარი, როგორც მეგობარი, აი როგორც სულიერი მეგობარი, აი არ ვიცი, ყველანაირად თქვენი პატივის მცემელი. და როცა პატივისცემა, იქ სიყვარულიც ახლოს არის. აი ესეთი ინფორმაცია თქვენთვის. დიდი მადლობა რომ იყავით ჩემთან ერთად. დიდი მადლობა რომ მომისმინეთ. გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება ვიდეოს ქვემოთ, დალაიქეთ, შეაფასეთ ვიდეო, თითოეული თქვენი ლაიქი, მოწონება არის უმნიშვნელოვანესი ჩემთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ და მესიჯოთ დავუკვათ რო საათი და თქვენთვის გავშალო ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599 577 343.
ვიმეორებ 599 577 383. დამირეკეთ და მიმესიჯეთ, დავთქვათ რო საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. აი ესე. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეძენა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.